სოფლის ხარჯზე გამდიდრებული სასულიერო პირი ვარიანის მოსახლეობა მამა გრიგოლ გოგოჩაძეს უპირისპირდება. სასულიერო პირის მისამართით უკვე ბევრი ბრალდება დაგროვდა. ვარიანში ყვებიან, რომ მღვდელმა წლების განმავლობაში მთლიანად დაისაკუთრა სოფლის საძოვრებიც და ის ქონებაც, რომელიც მანამდე სახელმწიფოს ეკუთვნოდა. ადგილობრივები მამა გრიგოლის ასეთი სითამამის მთავარ მიზეზსაც არ მალავენ. მეგობრობა ყოფილი პრემიერის და თავდაცვის მოქმედი მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრთან თამას თამაზაშვილთან არის მთავარი ფაქტორი, რომელიც შესაძლებლობას აძლევს სასულიერო პირს დაუსჯელად მიისაკუთროს სოფლის ქონება. ეკო მაღრაძე მუშაობდა თემაზე და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ეკო, თუ ადასტურებს სასულიერო პირი თავად თამაზაშვილთან მეგობრობას და რას პასუხობს სოფლის ბრალდებებზე? სასულიერო პირი ჩვენთან სატელეფონო საუბარში ადგილობრივების ბრალდებებს არ პასუხობს. მან გვითხრა, რომ ინტერვიუსთვის საგანგებოდ მოემზადებოდა და ამისთვის გარკვეული დრო სჭირდებოდა და მოგვიანებით დაგვერეკა. თუმცა მოგვიანებით უკვე მღვდელმა ჩვენ სატელეფონო ზარებს აღარ უპასუხა. არადა სოფელ ვარიანში უკვე წლებია არსებობს ბრალდებები მღვდლის წინააღმდეგ. ადგილობრივებმა ძალიან კარგად იციან, რომ მამა გრიგოლ გოგიჩიძეს ყავს ეგრეთ წოდებული მფარველი, რომლის გავლენასაც ის საკმაოდ აქტიურად იყენებს სხვადასხვა უძრავი ქონების დასაკუთრების მიზნით. რაც შეეხება თამას თამაზაშვილთან კავშირს, როგორც უკვე გითხარით, სასულიერო პირმა ამის შესახებ არ ისაუბრა, თუმცა ჩვენ სატელეფონო საუბრის დროს მან არც უარყო და არც დაადასტურა ეს ინფორმაცია. გვითხრა, რომ მოგვიანებით დაგვერეკა და გაგვცემდა პასუხს, თუმცა პასუხის გაცემის დრო აღარასდროს აღარ მოვიდა, რადგან მან ჩვენ სატელეფონო ზარებს უკვე მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში უბრალოდ არ უპასუხა. ეს იგაქვს სამღვდელობა მამა უსახით გამიფდა, თავადაზნაურობა ყავ ზემოთკენ და ჩვენ ვართ დაჩაჩანეკული პიროვნები. ვარიანში ბატონყმობის მძიმე წლები მას შემდეგ აახსენდათ, რაც სოფელში მამა გრიგოლ გოგიჩიძე დასახლდა. ხალხი ამტკიცებს, რომ სასულიერო პირი ძალით ისაკუთრებს ყველაფერს, რაც სახელმწიფოს საკუთრებაა და წინამდებობასაც ვერავინ უწევს. ადგილობრივებმა იციან, რომ მღვდლის მფარველი ღარიბაშვილის სიმამრი თამას თამაზაშვილია. უძრავი ქონების ნაწილს სასულიერო პირი თავად იტაცებს, ნაწილს კი ბიზნესისთვის იყენებს. ეგა დაეპატრონა ნაკვეთებს მთლიანად ცულაკ. მერე ყიდის. ვერ ხომ ყიდულობს, ვიღაც უცხოელებს მოყიდის სხვა სოფლებიდან. მერე ყიდის. მოდამტო სოფელმა აითვალწუნა მამაო და მამულები კაცო. რანერეთ ახერხებს ამ ყველაფერს? არ ვიცი, რა ვიცი, ფული აქვს ზემო და მე კაცი მყავს და სოფელი გაჩუმებულია. ეშინია ზემოდან რო ის გალანძღავს აღა. ეს გამგებელი ჩუმათ არის მოხსნიანიცი. ვაიმე, ნეტე გააძეოს ვინმემა. სოფელი, სადაც მღვდლის მფარველის შიშით ხმას ვერ იღებენ, უკვე რამდენიმე წელია ამბულატორიის გარეშეა დარჩენილი. ამ შენობის რეაბილიტაციისთვის ყველაფერი მზად არის. მერიამ ბიუჯეტიდან 22000 ლარამდე უკვე გამოყო, მაგრამ რემონტს ვერ იწყებენ. ამბულატორიის დიდი ნაწილი სასულიერო პირმა თვითნებურად დაიკავა და გასვლას არც აპირებს. სახსა თვითონწა უკიდა ცეცხლი და დაწვეგა ყველამიც ის. აი ძანა მაგ ბინის ხერში ჩაგდება უტო და კორპუსია მთლიანი. ხო და ადრე იძახდა რომ ისო ნეტე ბინაიო ესო მთლიანად მინდაო. სტომატოლოგის ოთახი იყო, რომელიც არ ხმარობდა რა, აი ამბულატორია იმ ოთახსა და ჰუმანურობა გამოიჩინა და დაეხმარა. იზოლირებული იყო ამბულატორიასთან, აი ესე იყო რომ რუახვიდოდი აქეთ ამბულატორია და ის იზოლირებული ოთახი იყო. ხო და შეასახლა ისე პატივისცა სულ ერთი თვითა და გაისაძლისა რა და არ უნდა გამოსულა. ეს არ არის ერთადერთი უძრავი ქონება, რომელსაც მამა გრიგოლ გოგიჩიძე ვარიანში ფლობს. ის უკვე დაესაკუთრა ამავე შენობაში ორბინას და ჰექტრობით მიწის ნაკვეთებს სოფელში. შიგვე მაკორპუში ცხოვრობდნენ ძმები, კერესელიძეები, რომელთაც პრივატიზებული ჰქონდათ ეგ ბინები, ორივე შეისყიდა. ორივე აქ შესყიდული გამართული გარემოტებული ბინა. თორე თვითონ მათ არ შედის. არ შედის. ანუ იმიტომ რომ უნდა რომ ის დანარჩენი ოთახებიც მიიღოს. კი. მამა გრიგოლ გოგიჩიძე ძალი დასაკუთრებულ ბინაში მთავარ არხს არ დახვდა. მას შემდეგ რაც ტელეფონზე დაუკავშირდით, შეეშინდა. მე იმავე კორპუსში გაქვთ რამდენიმე საცხოვრებელი ბინა, რომელ კორპუსშიც ითხოვთ ფარს. თქვენ ჩემ იგივეს იმათ
დარტყმას უფრო ენერგიას ვარანიჭებთ თქვენ უფრო მეტი ზიანი მოაყენოთ მომაყენოთ მე თქვენ ამ პოზიციიდან ხო არ ხართ ეს პოზიცია ხო არ იკავიათ თავარი არხის მიერ დასმული კითხვები კი იმდენად არ მოეწონა რომ ჯერ პასუხების გაცემა გადადო შემდეგ კი ცუდად ყოფნა მოიმიზეზა კარგი დროებით მე რეკი პასუხებთ სამიტო შეთანხმეთ გიორგი ბოდიშვილი არა როდის გიპასუხებთ რეპორტაჟი უნდა გავიდეს მამაო ეთერში და უნდა მაშა არ უნდა გნახოთ ან სატელეფონო მდგომარე არა ვარ კარგად დაიღოთ ხო შეიძლება ცოტა სანერვიულო რაღა დავლაგდები და კი მაგრამ ანუ არა დასტურებთ თამას თამაზაშვილთან თქვენს ურთიერთობას და რაიმე კავშირს მე რეკი პასუხებთ კარგით მადლობთ შეკითხვებს არ პასუხობს თამას თამაზაშვილიც. თავდაცვის მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრი ტრადიციას არ არღვევს და მთავარ არხთან არ საუბრობს. მამა გრიგოლ გოგოჩიძეს თუ იცნობთ? თავარ არხთანელა ბოლაკი. ამ ადამიანს თუ იცნობ? სასულიერო პირი, რომელმაც ერთი პატარა სოფლის ხარჯზე დიდი უძრავი ქონება დააგროვა, ამ დროისთვის ვარიანში არ იმყოფება. ადგილობრივები ყვებიან, რომ ის მხოლოდ მაშინ აქტიურდება, როდესაც მთავრობაში თანამდებობაზე ირაკლი ღარიბაშვილი ინიშნება. ასე ხდებოდა 2012 წლიდან მოყოლებული იქამდე, ვიდრე ღარიბაშვილს პოსტიდან გაუშვებდნენ. მისი თავდაცვის მინისტრად დაბრუნების შემდეგ კი მამა გრიგოლ გოგიჩიძემ ისევ დაიწყო მაღალჩინოსნის სიმამრის სახელის გამოყენება და უძრავი ქონების გაზრდას ისევ ჩვეული მეთოდებით შეუდგა.